25 წლიანი გამოცდილება მეცნიერებაში, უამრავი კვლევა და სამეცნიერო ნაშრომი. თემები, რომელიც მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ზრუნვა ჩვენზე საკუთარი შრომის უნარიანობის და საქმის სიყვარულის ხარჯზე. წარმატებული ქალი მეცნიერი ელენე ალექსანდროვნა კიევში გავიცანით, ვნახოთ მრავალწლიანი დაკვირვების შედეგი და ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად გამოგვადგება. ქალების ნარატივის ვოიაჟი გრძელდება, ამჟამად უკრაინის დედაქალაქში ვიმყოფებით და მეტად საინტერესო რესპონდენტთან გვაქვს შეხვედრა, რომელიც აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე გაამახვილებს ყურადღებას თანამედროვე მიდგომებზე, მიგნებებზე, რომელიც აუცილებელია დღევანდელი საზოგადოებისთვის. და მეცნიერ მუშაკს გაგაცნობთ ძალიან ბევრი სამეცნიერო ნაშრომის ავტორს, ბევრი მიგნებების ავტორს, რომელსაც სწორედ საინტერესო დიალოგის ფორმატში შევეხებით. ელენე ალექსანდროვნა სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი, თუმცა მის სამშობლოში ვსტუმრობთ ჩვენ მას სწორედ ამ არაჩვეულებრივი საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც გველის, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში. Здравствуйте, Елена, большое спасибо за участие. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 35 წელიწადზე მეტია უკრაინაში მცხოვრებთა თამბაქოზე დამოკიდებულების საკითხებს იკვლევთ. რა მიმართულებებს გულისხმობს თქვენი კვლევები? კარდიოლოგიის ინსტიტუტში 1978 წლიდან მუშაობ. ეს ის პერიოდია, როდესაც ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს დაიბადა ინტერესი ეპიდემიოლოგიის და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების კვლევების მიმართულებით. ინტერესი მოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან და სწორედ მაშინ კვლევაში ჩაერთო უკრაინა, გავერთიანდით ლიტვა, საქართველო, ბელორუსია, რუსეთი და მთავარი მიზანი იყო გამოკვლევა გავრცელებული ძირითადი რისკის ფაქტორებისა, რომელიც დიდ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. რადგან ჩვენ კარდიოლოგიის ინსტიტუტში მუშაობდით, ჩვენი აქცენტი იყო გამახვილებული ათეროსკლეროზის განვითარებაზე ადამიანის ორგანიზმში, იშემიური დაავადებების დაბადებაზე და ასევე ინსულტის საშიშროების მიმართულებით. რა შედეგი აჩვენა გამოკვლევამ? შედეგი სამწუხაროდ ასეთია. ჩვენი მოსახლეობის ნაწილი, განსაკუთრებით მამაკაცები, არიან დიდი რისკის ზონაში გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მიმართულებით. გავრცელებულია ქოლესტერინის მაღალი დონე, დაბალი ფიზიკური აქტივობა, თამბაქოზე დამოკიდებულების გამო. როდესაც ჩვენ ვაწყდებით კვლევას 78 წელს, იმ დროს მწვერვალთა რაოდენობა დაახლოებით მოსახლეობის 60%-ს წარმოადგენდა. ამასთან რეგიონსა და ქალაქს შორის სხვაობა ამ მიმართულებით არ ყოფილა. იმ პერიოდში მწვერვალთა უმრავლესობას კაცები წარმოადგენდნენ. ქალები ნაკლებად გვხვდებოდნენ ამ ზონაში. თანდათანობით მოცემულობა შეიცვალა. და როგორია პროცენტული მაჩვენებელი ქალსა და მამაკაც მწვერვალთა შორის? დღევანდელი მონაცემებით ეს 20%-ია. დაახლოებით 18-დან 60 წლამდე ქალაქელი მეხუთე ქალი მწვერვალია. რადგან სხვაობა რეგიონსა და ქალაქს შორის ფიქსირდება. რეგიონში მწვერვალთა უმეტეს ნაწილს კაცები წარმოადგენენ. რით შეიძლება ჩავანაცვლოთ მავნე ჩვევები, გლობალურად მუშაობენ მომავლის პროდუქტებზე. დიახ, მთელი მსოფლიო მუშაობს გავრცელებული პრობლემის აღმოსაფხვრელად. მთელს მსოფლიოს კარგად ესმის სიგარეტზე დამოკიდებულების მავნებლობა. ფულის დაბანდება მოწევაზე უარისთვის გლობალურად დადებითად აისახება მთელი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. მთელი მსოფლიო ეძებს სხვადასხვა მიდგომას. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აცხადებს, რომ ყველაზე კარგი საშუალება არის უარის თქმა თამბაქოზე. თუმცა აქ სამწუხაროდ მოქმედებს აკრძალვის მეთოდი. რეკლამის აკრძალვა, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოწევის აკრძალვა. მათ შორის ადამიანთა გარკვეული ნაწილი ამას დისკრიმინაცია დაყიქვამს. სამწუხაროდ არის პაციენტთა გარკვეული ნაწილი, რომელთათვის მოწევის აკრძალვა აბსოლუტურად მიუღებელია. ასეთი ადამიანი ძალიან ბევრია. აქ მოქმედებს ნიკოტინზე მიჯაჭვულობის მაღალი დონე. ამიტომ მთავარია დავეხმაროთ საზოგადოებას უარი თქვენ მოწევაზე ან შეუმციროთ რისკი. ამისთვის არსებობს რამდენიმე მედიკამენტოზური პრეპარატი, რომელიც ასევე სამწუხაროდ არ არის 100%-იანი წარმატება. პრეპარატების შედეგი ხალხზე ზემოქმედების თვალსაზრისით დაბალია. არის ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც პრეპარატის მიღებაზე აცხადებს უარს და აგრძელებს მოწევას. რა უნდა მოვიმოქმედოთ ამ დროს? უნდა შევამციროთ რისკი. ალტერნატივა ამ მიმართულებით გაჩნდა მივცეთ მწვერვალებს მოწევის საშუალება, თუმცა შევამციროთ მავნებლობა. ამისთვის შეიქმნა ელექტროსიგარეტი და პოზიციონირება საწყისში იყო როგორც უსაფრთხო პროდუქტი, რომელიც ეხმარება საზოგადოებას თამბაქოზე უარის თქმაში. ელექტროსიგარეტი 2003 წელს გამოჩნდა მსოფლიო ბაზარზე, თუმცა ახლა უკვე 2017-ია და შედეგი გაურებულია. არის ერთი კვლევა, რომელიც ცხადყოფს, რომ ელექტროსიგარეტი არის გარდამავალი პერიოდი მწვერვალობიდან თამბაქოზე უარის თქმამდე. მეორე ნაწილი ამბობს, რომ ეს პროდუქტი ცუდადაა შესწავლილი და შესაძლებელია რისკის
სიკვდილის მატარებელიც იყოს. არის მესამე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ სრულად არ არის უსაფრთხო პროდუქტი, თუმცა თუ შევადარებთ თამბაქოს მავნე მაჩვენებლებს და ელექტროსიგარეტის მავნე მაჩვენებლებს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რისკი ელექტროს შემთხვევაში შედარებით დაბალია. მთავარია კვლევა გაგრძელდეს, რითიც ჩვენ ვართ ამდენი წლის განმავლობაში დაკავებული და ჩემთვის როგორც მეცნიერისთვის გაუგებარია აკრძალვის მეთოდი. ჩვენ თავიდან ვიყენებთ აკრძალვის მეთოდს და შემდეგ ვიწყებთ დაკვირვებას. ღირდა თუ არა აკრძალვა. ამ მიმართულებას სჭირდება დეტალური დაკვირვება და ამას წლები სჭირდება. კიდევ რა სახის პროექტებია ეფექტური მიდგომის და დაავადებების გამომწვევი მიზეზების აღმოსაფრთხებლად თქვენ სამუშაო არეალში? კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, ჩვენ არ ვამართლებთ თამბაქოზე დამოკიდებულებას, ჩვენი მიზანია უმტკივნეულოდ და გართულებების გარეშე დავიცვათ ჩვენი პაციენტები მავნე ჩვევებისგან. თამბაქოზე დამოკიდებულების თვალსაზრისით. ჩვენი მიზანია გავიგოთ რა შედეგი აქვს ელექტრონულ სიგარეტზე გადასვლას. ჩვენ 9 თვის განმავლობაში ვაწარმოებდით კვლევას 3 კატეგორიის ჯგუფზე. ესენი იყვნენ პირები, რომლებიც მოიხმარდნენ თამბაქოს, მეორე ჯგუფს ჩვენ შევთავაზეთ ტრადიციული სიგარეტის ნაცვლად ელექტროსიგარეტი და მესამე ჯგუფი პირები, რომლებიც მოიხმარდნენ ელექტრონულ დივაისს, აიქოს. ახლა უკვე შედეგებს ვაჯამებთ. ჯერჯერობით ის ანალიზი, რომელიც ამ დროისთვის გვაქვს, აჩვენებს, რომ პირებს, რომლებიც ელექტროდივაისს მოიხმარდნენ, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება აქვთ. სისხლის ანალიზის მიხედვით, ათეროსკლეროზის განვითარების რისკის კუთხით და სხვადასხვა რისკის, რომელიც თამბაქოს მოწევით ვითარდება. ანუ გარკვეულწილად ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას ჩვენ ვხედავთ. თუმცა უფრო კონკრეტულად საუბარს ჩვენი შედეგების საბოლოო შეჯამების შემდეგ შევძლებთ. შედეგებზე უკვე საქართველოში ვისაუბრებთ. დიდი სიამოვნებით. როგორია თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი? ხშირად არ გამომდის ფიზიკური აქტივობა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ლექციისთვის ვემზადები ან სხვადასხვა ნაშრომზე ვმუშაობ. თუმცა ჩემი ჯანსაღი ცხოვრების წესის ერთ-ერთი მამოტივირებელი ჩემი ძაღლია, რომლის გასეირნებაც ხშირად მიწევს. ვცდილობ ვიარო აუზზე, ხშირად არ გამომდის, თუმცა მაინც. კვებას ვაქცევ ყურადღებას, ცხიმების და ქოლესტერინის კონტროლის თვალსაზრისით. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. დიდი მადლობა. ჩვენ უნდა ვეცადოთ საკუთარ თავზე გავიმარჯვოთ, რადგან ყველა ადამიანი თავისებურად ზარმაცია. ქალაქში ცხოვრება ეს ზარმაცი ადამიანის ცხოვრებასთან ასოცირდება. ამის გაანალიზების ფონზე ჩვენ უნდა ვეცადოთ გავიმარჯვოთ საკუთარ თავზე. ყოველი ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ ეს საკუთარ თავზე გამარჯვებას ნიშნავს და ეს გამარჯვება ძალიან მნიშვნელოვანია. უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. დიდი მადლობა. გელით უკვე საქართველოში. დიახ, ვაპირებ ჩამოსვლას და უდიდესი სიამოვნებით. გელით. მადლობთ.